მოგესალმებით მეგობრებო. ისე მე რო იცი ხო? ხო, გამარჯობა მეგობრებო. გამარჯობა მეგობრებო. ხო, ეხლა ანა ჩამოვიდა ჩემთან. ნელა. ჩემთან, ანა ახლა ისე აიღე. ანა ჩამოვიდა ჩემთან. საყურეებს ვიკეთებ მაგიტო იღებს ვერ იტო. Yes და ჩავდივართ თემქის პარკში, დანკიში. ჩავდივართ. კლუბში დაბლა ვართ. ხო და ნახეთ როგორი ფოლ ვაიბებია ანა ხე. ანუ ძალიან სოჭი დღეს არის ძალიან ძალიან კაი ამინდი მეგობრებო, აი ძალიან. შევიკრავ. ეს არის აი მეგობრებო, ანას fit, ძალიან slay, yes. მოკლედ მეგობრებო, თან სად რა ვიყიდე, ეგ ეს უნდა ვთქვათ. ეს არის ყურსმენები, ეს ვიყიდე პაძემკაში. ეს ბეჭედი თემუზე გამოვიწერე, ეს ჟაკეტი ვიყიდე ფასდაკლებით კოტონში. ეს ზედა მიამოდროში ვიყიდე, ეს შავი ზედამაცვია. ქამარი მიკეთია თემუდან გამოწერილი. ეს შარვალი და ჩემმა მაჩუქა, ნასკები არ ვიცი. ეს ფეხსაცმელები ვიყიდე უნოში თუ უნო მეორე როა უნოსნაირი რომელია? კორსო? კორსო იტალია ან არა უნოში ვიყიდე მეგობრებო. ეს არის ჩემი ჩანთა, ჩანთა. და ჩანთაც თემუა. Yes, ეს unboxing-ში გენახებათ. გენახებათ. გექნება. ეს არის ჩემი მანქანა. დავიწყოთ. პირველ რიგში ეს მოსაცმელი ვიყიდე New Yorker-ში, მაიკა ბერშკა, სამკაულები ვაგზალის ოქროს ბირჟა. აი მეც მაქვს მან ნაყიდი ბევრი რაღაც დაკა. ეს ჩანთა ტემუ, შარვალი H&M-ი, ეს ტემუ და ფეხსაცმელები არ მახსოვს სად ვიყიდე, მაგრამ ხო. ოკეი. აი აქეთ არის ფოთლები. ნახეთ როგორი ვალ ესთეტიკ. Yes. აბა, იმხელა რიგი იყო ორ ნაბიჯში, რომ გამოვედით, იმიტომ რომ ძალიან გვეზარებოდა. ანუ მართლა ორი ენერგეტიკულის გამო მე 15 წუთი რიგში არ ვდოდი. თან ერთი ვის გვყოლათ მარტო და ესე გრძელდებოდა რიგი. ხო, ანუ იმდენი ხალხი იდია, რომ არ ვიცი და მოგესალმებით მეგობრებო, მოკლედ ახლა ჩვენ მივდივართ დანკინში, რომ ვიღაც წადინოთ და უკან რაღაც ცელებრიტ პაპარაცი მომსდევს. ძალიან ლამაზია. ძალიან. ვერ იკოც და ცაც. ჩემი თმა. აბა თმები გვანახე. აუ უკრიდან არაა ლამაზი. Hair check. არა, ძალიან ლამაზია. და აუ რა როგორი შემოდგომის ვაიბები აქვს ყველაფერს. თან ჩვენც ეგრე გვაცვია რაღაცა. ხო, შემოდგომა მიყვარს ძალიან. ხო. თან რო არ ცივა ძალიან და აი ხო, იმედად მე ესეთი ამინდები მინდოდა. ხო, აი, რო შეგიძლია რომ ჟაკეტი გეცვას, გინდა გაიხადე, გინდა რაღაც, აი ეგ მიყვარს მე. ძალიან ლამაზი სანსეტები რო არის, მაგრამ ხვალე წვიმს მეგობრებო სამწუხაროდ. მე მეთქი ჩვენ დღეს გამოვედით. Hey guys, ეს ჩვენი სეტაპია, ეხლა უნდა ვიმეცადინოთ. ახლა დონატებს შევჭამთ და მერე ვიმეცადინებთ. მეგობრებო, გვანახე მერიკო. დაისვა რა, დაიჯღაბნა და შემდეგ ვიდეოს თუ უყურებთ, გაიგებთ მოაშორებს თუ არა. მეგობრებო, მოკლედ ეხლა უყურებთ ჩემ ნაწერს. როგორი ნაჯღაბნი ნაწერი მაქვს. ნაწერიც ნახოთ როგორ. მერე ვერიკო შედარებით უკეთეს და ეხლა ამას უყურეთ. გოგო ქარგავს, ანუ ეს რა ლამაზი ასოებით ანუ მასწავლეთ წერა. სვეტში მე ეგრე ვერ ღმერთო, ყველაზე ლამაზი რაც დამიწერია არის აი აქ, მეგობრებო, აი ეს. ეს არის ჩემი მაქსიმუმი. ანუ ეს ხა ლამაზია, მაგრამ ამაზე ვწვალობდი. ჩქარედან აი ცდილობ რომ ლამაზად დაწერო თუ უბრალოდ წერ და წერ. ღმერთის ფავორიტები ყავს. ბიჭო, ესე ამბობენ. ძალიან ჭკვიანიაო. ეს პირიქით არ არის ჭკვიანია და ვინც სულად წერს ეგ არის მე ძალიან ჭკვიანი ვარ მაშინ. აუ იმენა IQ მაქვს 280. მეგობრებო, ეხლა მოვედი სახლში. ჩემი აუთფიტი ესეთია. სარკე მაგარი გასაწვენდია. This is my shoes. და მოკლედ ამ ვიდეოს დავდებ. ვეცდები რომ ამ კვირაში დავდო, მოკლედ იგივე ბეჭედი მიკეთია. და ძალიან საყვარელ და სიმღერას ვუსმენ. და ნახეთ რა საყვარელი საყვარელები მიკეთია. Okay guys, ვფიქრობ რომ კაი ვლოგი გამოვიდა, ამიტომ ნახვამდის. მუა. პაკა-პაკა. მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო, ახლა მე მივდივარ სკოლაში. ძალიან მეტყობა რომ მიხარია ხო? ეს ქოლგამი მაქვს, იმიტომ რომ წვიმს და ანუ ეხლა ვგრძნობ რომ არ მომწონს შემოდგომაში. თან მაგვიანდება სკოლაში და მაგიტო უფრო მეშლება ნერვები. აუ როგორ წვიმს? რატო? აი რატო ორი წამი მეგობრებო ბოდიში. გავშალო ქოლგა. გაიშალე რა. რაც ცუდი ამინდია მეგობრებო, მე ცუდ ხასიათზე ვარ, ამიტომ ვაიმე ეხა აქ რა ვქნა, გუბია. სო ძლივს ვერ. აუ ვერ ვიტან, როცა მცივა და კიდე წვიმს, აი რა საჭიროა ორი ერთად და ამას ხა იცით რა აკლია? ქარი. აი მე როგორ მეზიზღება, აი წვიმა და ქარი ერთად როა, მინდა რომ თავი მოვიკლა, აი ეგ აუ ქარ მივამაგრო ტელეფონი. ვაიმე, ვერ მიამაგრება, მაგრამ ყურსასმენები იმძვრება. ეხა ერთი მანქანა მყავდეს. შემოვახტებოდი და წავიდოდი. არა, ავტობუსი კი მოდის, მაგრამ 8 წუთი უნდა და მერე უფრო დამოგენებოდა. მერე ხო ვიცი რომ დამტოლეთ რაღაცეები. აი ესე გადმოვჭრით. ვაიმე ჩემი ყურსასმენები. კაი, გადავიდეთ ხა გზაზე. ვაიმე, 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 ვაიმე. უჰ, ტალახებია. აა! აუ რომ მოვიდეს ავტობუსი არ უნდა. აღარა მაგ ნერვები. უკვე დავიღალე მეგობრებო რა. გუშინ რა კაი ამინდი იყო. აი გუშინ მითხრა ვერ იყო მხოლოდ უნდა იწვიმოს რა. აი დღეს თუმცა გავიყვე და არაფერი არ მიღება საერთოდ. აი რა ამინდია ვაფშე წვიმა ვერ მოიფიქრა. წვიმა თან შემოიწყო. ვაიმე. ეხა ის უნდა ჩავსვა კაცი რა გვერდზე. ვაიმე ვაიმე. ნახეთ როგორი ესთეტიკურია ქოლგა. Oh shit, როგორი ესთეტიკური არის. იმენა ესთეტიკა ვარ. იუჰუ. აბა ავტობუსი არ მოდის. ქოლგაზე იცით ფილმი მახსენდება? აი ეს ფილმი რო არის, აი რა ქვია მაგას? ფოფოდოლა კი არა. ფუფალა. და რო ატრიალებს ქოლგას. ფუფალა, ფუფალა. ეს კიბეები იმენა დამტანჯველია. ახლა მე სახლში მივდივარ. ჩემი ბუჩვინები, ბაჩვინები მაცია. წვიმს ისევ საშინლად. აი ახლა ავტობუსი. მე რომ მინდოდა. მოკლედ აი ეს ჩემი აუთფიტი. ვაიმე. ანუ ძალიან ძალიან წვიმს ხალხო და დღეს, ანუ ეხა მომივიდა მესიჯი იმიდან, ფოსტიდან და წესი დღეს მომივა ამანათი და თემუს unboxing-ს გადავიღებთ. ეს არის ჩემი მიკროფონი. მოგესალმებით, მე მოვედი სახლში, ეს ავიწიო. დივას, რო ჩამომივა მიკროფონი, სულ მიკროფონით უნდა გადავიღო. მე თქვენ განახებთ როგორ ვაკეთებ ჩემს საყვარელ ცივ ყავას. ანუ იმის მიუხედავად რომ აი ხა უყურებთ როგორ მაცვია, ანუ ორი მაიკა მაცვია და ძალიან ძალიან ცივა და თან მგონი გაცივებულიც ვარ კი ოდნავ. არა, გაცივებული არ ვარ, მაგრამ ცივა. მე თუ ცივი ყავა არ დავლიე, ისე მე არ ვარ, ანუ მე და ცივი ყავა ვართ best friend-ები, ანუ დაქალები ვართ და ცივ ყავასთან ისე ურთიერთობა მაქვს, რომ აი, არ ვიცი, ერთი ერთ მე თუ დღეში ერთხელ მაინც არ დავლიე ცივი ყავა, მოვკვდები, ანუ მგონია რომ არ მიცხოვრია დღეს ხალხი კი დავლიე ცხელი, მაგრამ ანუ ცივი არ დამიძლია და აი ყველა არ მოგვიყვება ცივი ყავა არის ჩვენი holy grail. იცით რა გემრიელ ცივ ყავას ვაკეთებ? შვებით. ჯერ პირველ რიგში ამ ჭიქაში ასე მოდი გავაკეთოთ. აი ესე ცოტა წყალს ვასხამთ. ვუყრი ორ კოვზ ყავას. ვსო. ორი კოვზი ყავა ჩავყარეთ. აი ამ ყავას ვიყენებ. რამე ძვირიანი რაღაცები არა. ფასდაკლებით იყიდება ხოლმე ეს ლიბრაში, ძალიან კარგ ფასად. ოღონდ ეს ფრესკოში ძვირი ღირს და ლიბრაში და იქ ფასდაკლებები აქვს სულ. ამიტომ თუ იყიდით, იყიდეთ ლიბრაში ან ნიკორაში ან სადმე ეგრეთ ადგილას. შაქარი ახლა. შაქარი გააჩნია ვის რამდენად ტკბილი გიყვართ. ანუ ეხა ჩემი მეგობარი მაგალითად უშვება ორ კოვზს. იცის ვინც, ვერიკო. და მე ვუშვები ხოლმე ორს, ან სამს, ან ორ ნახევარს და დღეს ვქნათ ორ ნახევარი. და აი ამ მასას რაც აქ გვაქვს. არ გეგონოთ რომ ცოტაა, არ არის ცოტა. ამ მასას ხა ავთქვებთ. მოკლედ, ნახეთ როგორი მასა უნდა გამოვიდეს. აი ბლანტი მასაა, ანუ არ უნდა იყოს თხელი. ეს არის მთავარი ჩვენი მიზანი, ასეთი უნდა იყოს. საერთოდ ანუ არ გსჭირდებათ ეს აპარატი რეალურად არ არის საჭირო. უბრალოდ უფრო მარტივად ვაკეთებ, მე კომფორტულად თორე ბოთლში რო გააკეთოთ, ჩვეულებრივად ხელით ათქვიფავთ. ძალიან მარტივად მე სულ ეგრე ვაკეთებდი ხოლმე, სანამ ეს მექნებოდა და ანუ ძალიან კაი და ზუსტად იგივე გამოვა, ანუ განსხვავება არ იქნება, ამიტომ მაგაზე არ ინერვიულოთ. თუ არ გაქვთ აპარატი, შეგიძლიათ რომ ხელითაც გააკეთოთ იგივე. ერთი ბოთლი დაგჭირდებათ. გვჭირდება რძე. მე პირადად ვიყენებ სანტეს რძეს, იმიტომ რომ ეს მიყვარს. და დაახლოებით რამდენ სხვა ხომ განახებთ. ანუ არც მილიმეტრებით ვზომავ ხალხო და არც რაღაცებით, უბრალოდ დავამუღამერებთ დაახლოებით რამდენი უნდა ვუქნა. თუ არ გიყვართ ძე ან საერთოდ არ დავამატოთ, ან უბრალოდ დავამატოთ ცოტა, იმიტომ რომ მართლა განსხვავებულ გემოს აძლევს და მე ეგ მიყვარს რა. რძე თუ არ მაქვს, ყავას გემრიელად ვერ ვსვამ. დაახლოებით რამდენს ვამატებ ეხლა. აი ესე. ტერამ. ანუ, იმიტომ რომ ძალიან ძალიან ბევრი რომ მოგვივიდეს, მერე რძის გემო ექნება და ეგეც არ გვაწყობს. და ბევრი არ დავამატოთ, თორე გამოვა წყალ-წყალა. და ეხლა final moment of truth. განახებთ რა ლამაზად ამოირევა ეხლა ეს. ეხლა უბრალოდ უყურეთ. Guys, ქართულზე მივდიოდი, უკვე გამზადებული ვარ, უბრალოდ ნახეთ. თემუს არ მაქვს, ეს რატო ეს ეგეთი ბედნიერი, ამისი რაღაცეებიც არის და ანუ და ზომი ძალიან დიდია. და სულ მაქვს, ვაიმე, ძალიან მეჩქარი ვარ, მაგრამ უნდა გავხსნათ. თმების დასახვევი. მოკლედ, ეხლა უბრალოდ გავხსნი, იმიტომ რომ დრო არ მაქვს. და მერე რომ მოვალ სახლში საღამოს, ესენი დავტესტოთ. ძალიან მაინტერესებს და გავხსნი მერე. კიდე შენი ნივთები ამოვიღო ჯერ ბედნიერი იყო? ორი წამი. ტელეფონის ქეისი გამოვუწერე. ხო, ორი ტელეფონის ქეისია. და შენი არის ელიზა კიდე ეს. ეხლა აქ ამოგევა ის ენჯელი რა, რატოა? ენჯელ სერიის როა. დახუჭე ხო. ვაიმე, არ კი არ გაუხსნა წებოვანი. იდი მომე. გაჩერდი ორი წამი. მაინტერესებს ძალიან. მან ნახე? ვაიმე, არ გაახედა თვალები გთხოვ. არ მოხსნა ის პარკე. საყვარელია. კაი, ვაიმე, ეს რა არის, გოგო, რა საყვარელია, უყურეთ ხალხო. ეხლა მე მომე. შენი აზრით რა არის, ცხოველია? სპილო? არა. აბა გავახილო. ხო. მაგრამ ნახე რა. ეს გინდოდა? ხო. მოდი ჩემი ოღონდ. ზუსტად ეს იყო, ეს არ გავაძირო. ვაიმე! ჩემი ღრუტა! ეს არის ყელსაბამი მეგობრებო. მოდი ეხლავე გავიკეთებ ამას. ვაიმე, ო, რა გამივარდა. აი. ჩემი ღრუტა 100 გამოვიწერე. ო, რა საყვარლობაა. აუ, ძალიან საყვარელია, გოგო. მოდი გავიკეთებ ამ ყელსაბამს. ვაი, 8 წუთი გაქვს. ვსო, შევიკარე. აქვე წვევა? 100 ნუ მე. აბა არა, ხა. ვაუ. არ ვნახო, მოდი რომ მოვალ, მერე გავიზომო. ვიტრი, ანუ სამი რაღაც მაქვს და აი ეს მეოთხე უნდა დავტესტო. და ეხლა უნდა გავიქცე ქართულზე და რომ მოვალ აი ამ ყველაფერს გავიზომებ და განახებთ. მე ანა მერე განახებ როგორ იქნება. განახოთ ჩემი წერილი. აი ეს წაიკითხეთ მეგობრებო კარგად და დაასაბსქრაიბეთ. კაი, მოკლედ. აქ არის სვიტრი. ანუ ძალიან მაინტერესებს. ირელა კაი იქნება. კაი, ნაჭერი მომწონს. ოკეი. ზომად სწორად გამოვიწერე, ეგ უფრო მაინტერესებს. ოკეი. მგონი კაია. მგონი ძალიან კაია. აუ, ძალიან საყვარელი სვიტრია და ფერიც ძალიან მომწონს. კაი, ამას ბოლოს ჩავიცვამ ყველაფერს ერთად. ზომა როგორ გამოვიწერე ნეტა, როგორ აი ხა ტანზე იცი როგორ მაინტერესებს როგორ იქნება. აი ესეთია. აუ, ძალიან ლამაზია. Oh my goodness. ეს თან მგონი ეჭირება. აუ, ძალიან კაია. ფერი არის ძალიან ლამაზი ჩემი აზრით და მომიხდება. ნაჭერი მომწონს. პირველ რიგში მაგას ვიტყვი. Simple, cute სვიტრი ცოტა მგონი დიდი ჩანს, მაგრამ მგონია რომ ტანზე კაი იქნება და იმედია კაი იქნება. ნახეთ როგორია. ეხა გავიზომებ ტანსაცმელებს. ეს ტანში დავკრათ და boom, transition უნდა გავაკეთო. გავაკეთებ? მე დავტრიალდები და მერე გამოვიცვლი უკვე. მოკლედ, ეს შევიკეცე, რეალურად ესეთია. უბრალოდ აი შეკეცილი უფრო მომწონს ხოლმე მე ზოგადად და არ ვიცი ვნახოთ, მაგრამ ძალიან ისეთია, აი cozy vibe-ები აქვს. ხო ჩანს კარგად. ტადამ და ესეთი სიგრძე აქვს. აუ, ჩემი აზრით კაია. სად დაგდო და ისე სანამ შტატივი არ ჩავმივარო დავიტანჯო. აი აქ იყავით. აი ეს. კარგი. შემდეგი აი ახლა ამას ჩავიცვამ. ჩემი აზრით ძალიან საყვარელია. ძალიან მომწონს. უცხოს გავს რა, ჩვეულებრივი სვიტერებით არ არის და ეხლა შევკრავ ამას. მოკლედ მე ძალიან მომწონს, ჩემი აზრით, თან ანუ ფერი მომწონს ძალიან ზოგადად ეს ჩემ თავზე. ბოლო მეგობრებო. სხვათა შორის ეს ნაჭერი ცოტა უხეშია კანზე. ანუ ზოგადად ძალიან პრეტენზიული ვარ ნაჭერებზე, ჩემ კანზე როგორია და ანუ გარედან ძალიან კაი ნაჭერია, მაგრამ შიგნიდან ცოტა, აი ცოტათი უხეშია კანზე. ძალიან ლამაზია და კანზე მომეწონა და აი ეს ძალიან მომწონს. ესე რო აქვს. თემუს ძალიან დიდი მადლობა. ეხლა უყურე, სულ სხვადასხვა რო გვსვამთ მაგას ვხადავ. ეს მანქანა ძალიან მომეწონა, ეს უფრო ნაზია ტანზე. აუ ეს მკლავები ძალიან მომწონს. აუ ძალიან საყვარელები, აი რო ფაშფაშებს მომწონს და ყელსაბამიც ძალიან მომეწონა. მგონი 2 ლარი მივეცი ამაში ან არც. და ეს ფლეშს რაღაცნაირად მანათებს და რო ჩამომივა ჩემი შტატივი, თან იმ შტატივს თავისი ფლეში აქვს, მიკროფონი, აუ იმენა ძალიან მოკლედ მეგობრებო, ეს ფერი ვფიქრობ, რომ ძალიან მიხდება. ძალიან მომწონს. იმის მიუხედავად, რომ ახლა ქართულიდან მოვედი და ძალიან დაღლილი ვარ. ძალიან ბევრი მაქვს ამიცადინო, დღეს უნდა მიმიცადინო ყველაფერი, იმიტომ რომ ხვალ მოკლედ სკოლაში საქმეები მაქვს, მერე სკოლის მერე სხვაგანი მივდივარ, ამიტომ არ მცალია ფიზიკურად. და ხვალ სკოლის მერე მათემატიკაზე მივდივარ და მათემატიკის მერე მივდივარ დავითიანში ავლაბარში და იქიდან მოვალ ალბათ 8-ზე ან მერე და ძალიან დაღლილი ვიქნები ახლა დილის მერე რო ეგრეთ გადარბენაში ვიქნები და ეხლა ცოტა ხანი დაგემშვიდობებით, იმიტომ რომ უნდა ვიმეცადინო.